ბატონო ანდრო, რაღაც პროცესის სცენარს ხედავთ მომავალში და აი გვითხარით ეს რა არის? რა თქმა უნდა ხედავ. თვითონ წერენ ამ სცენარს, მაგრამ არ გამოუვოთ ეს. აუ წერ კაცო, როგორ წერ? კი არ წერ, არამედ მოძრაობ ამ ქვეყანაში და მოძრაობ ძალიან ბევრს. კი, მე საერთოდ მინაკეთ რომ წერ მოძრაობაშიც, წერ უძრაობაშიც და ბევრი ბევრობაში რა ქვია. გომარობა შემიძლია წერო. ბევრზე განსხვავებით. ეს არ არის ცუდი, თან ესეც მინდა რომ გითხრათ რომ იცოდეთ. მაგრამ უძრაობაში როგორ დარჩენილი ეგ არის პრობლემა. აა, ეგ კი, ეგ პრობლემაა. კი ბატონო, სცენართან